გამარჯობა. მე და ნიკოლოზ მოგვივიდა ერთი კარგი იდეა. თუმცა ნიკოლოზი გაგიმხელთ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ აი აზბეგი ოღონდ პლასტელინისგან აი ამ ყუთში. აი ჩვენი პლასტელინები და აი ჩვენი დანა. როგორ ვიდეოს ვიღებთ? მერე. ასტრაფებულს როგორ ვაკეთებთ ჩვენ აი ამ escape while you and me repeat this bittersweet heat is suffocating I'm waiting and always hesitating kryptonite desires set my heart afire heart on fire set my heart afire Can't stay still, don't stop that.